Ну, ეს არის ძალიან საყვარელი ვიდეო. ეს არის ნახე ეს. ლეკვი, რომელსაც ეშინია აცრის. ლეკვი კი არა, მე ვარ ეს. ნახე როგორ გიყურებ. ვაი მე დედა, ამას ვერ უყურებ. ნახე რა საყვარელი თვალები აქვს. საიდან იცის რომ აცრა უწევს? აუ, ხო წაიკითხა შესასვლელში აცრე. იციან, ჩემი ძაღლი არ შემოდის იმაში, ვეტერინართან. Randinger მე ვიყვანე იმენჯერ ნემ სიგავკეთეს და ეხა ხვდება და არ შემოდის. ჩემი ძალიან მსუქანია და ნემს ვერ გძნობს და ამიტომ არანაირი ის არა. აი, ეგრე ვეუკეთენ, აი არც იყურებ. თვალები აუ. ძალიან მსუქანია და ვერ გძნაო. შენ ეგრე იქნები. ჩემი და რაღაცა ვერო. კიდე უნდა მოიმართო. ჯიში ხო მოტკונה ჯიშია და ბევრი კანიაკ და ბევრი კონები და ვაიმე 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 საწყალო ძაღლ რა საყვარლად იყურებ რა ხდება ჩემ თავს რა ხდება ესეთი თვალებით ვაიმე რა მხედა თვალები დაპრიცავ აა საყვარელი ძაღლი